და უფრო კონკრეტულად რა თქვა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეამ. არ გვინდა ბრმები ვიყოთ და არ დავინახოთ პრობლემები ამ ქვეყანაში, ამ განცხადები დაასრულა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეამ საქართველოში ვიზიტი. ასამბლეის პრეზიდენტმა და ვიცე-პრეზიდენტმა ბოლოს შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესთან გამართეს და ჟურნალისტებისთვის შემაჯამებელი ბრიფინგი მოაწყვეს. ცოტა ლენინიზმია საარჩევნო კამპანიაში, რომლის მიზანი მტრის განადგურების მცდელობა და არა პროგრამის წარდგენაა. ამ საზოგადოებაში არ არიან მტრები, თქვა ასამბლეის პრეზიდენტმა. ეუთოს დელეგაცია მის კონკრეტული ინსტიტუტებიც დაასახელა, რომლებიც მათი აზრით წინა საარჩევნოდ არაობიექტურობით გამოირჩევა. ესენია სასამართლო და სახელმწიფო აუდიტი, რომელიც ასამბლეის შეფასებით არანათელი ინსტრუქციებით მოქმედებს და თვითნებურ ძალაუფლებას მიმართავს. აუდიტის საეჭვო გადაწყვეტილებები მკაცრი და არაპროპორციული ჯარიმები და მოახლოებული არჩევნების მნიშვნელობა დელეგაციის ხელმძღვანელთა ძირითადი სასაუბრო თემები იყო. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია წინა საარჩევნო გარემოს შესასწავლად თბილისში ორშაბათს ჩამოვიდა. დღეიდან კი საქართველოში ეუთოს მისია საპარლამენტო არჩევნების დაკვირვებას ოფიციალურად დაიწყებს. ამ მისიაში 15 საერთაშორისო ექსპერტი და 28 გრძელვადიანი დამკვირვებელი შევა. A little part of Leninism in this election. ცოტა ლენინიზმი ეს საარჩევნო კამპანიაში, რომლის მიზანია მტრების განადგურების მცდელობა და არა პროგრამების წარდგენა. ამ საზოგადოებაში არ არიან მტრები. მნიშვნელოვანია პარტიებმა აჩვენონ ხალხს თავიანთი პროგრამები და იდეები. State audit agency or chamber of the council. ხედავთ რამდენიმე პრობლემას. შეიძლება ეს იყოს არაობიექტურობა სამართალდამცავი ინსტიტუტების მოქმედებებში. ძირითადად ეს შეიძლება იყოს სახელმწიფო აუდიტის სამსახური. ამ ინსტიტუტების მოქმედებები განვიხილეთ ექსპერტებთან და დაინტერესებულ მხარეებთან და გავაფრთხილეთ, რომ ისინი მოქმედებენ არანათელი ინსტრუქციებით. ჩვენი შეშფოთების მეორე საკითხია სასამართლო. გვინდა ვიხილოთ ნათელი და ნაკლებად არაობიექტური ინსტრუქციებით მოქმედება. ნეიტრალური ჩარევა სხვადასხვა საქმეებში. რასაც ხედავთ, არის საზოგადოების დიდი პოლარიზაცია. შეიძლება ვწდები, მაგრამ პოლიტიკური მეტოქეები, თანამდებობის პირები და ოპოზიცია, როგორც ჩანს, საერთო ფასეულობებს არ იზიარებენ.